როდესაც ადამიანს ცნობიერება ვითარდება, ალბათ გარკვეულ რაღაცა გადაწყვეტილებას მაშინაც იღებს და მე მგონი 3 წლის ასაკიდან მინდოდა რომ ცხოველების ექიმი ყოფილიყავ, მაშინ ვეტერინარის სიტყვა არ ვიცოდი თავისთავად და მე რე ისეთი გარემოებაც მქონდა რომ ბებიაც ვეტერინარი მყავდა მართალია ცხოველებთან მუშაობდა, მაგრამ რო აღვიქვიეს რომ მისი პროფესია ის იყო რაც მე მინდოდა, მაშინ მისი ზეგავლენით და კიდევ ერთი ჩემი ვეტერინარი მეზობლის ზეგავლენით კიდევ უფრო დავრწმუნდი რომ ეს არჩევანი უნდა გამეკეთებინა და შესაბამისად რომ აბავშვებიდან ზუსტად იმას ვაკეთებ რაც მიყვარს და გამოდის რომ არ მუშაობ, უბრალოდ საყვარელ საქმეს ვაკეთებ. უკვე როდესაც ჩაბარების პერიოდი მოვიდა, ჩავაბარე ვეტერინარულ უნივერსიტეტში და 5 წლის თავზე მივიღე შემოთავაზება საზღვარგარეთ კონკრეტულად ინგლისში ქალაქ ლონდონში სტაჟირებასთან დაკავშირებით. დროსაც მე იქ ვისწავლე სტერილიზაცია კასტრაციის თანამედროვე მეთოდები, იმიტომ რომ ეს ორგანიზაცია ცხოველთა პოპულაციის მართვაზე იყო მორგებული და იმ პერიოდისთვის ახალი მეთოდი იყო განსაკუთრებით ის, რასაც დღეს ჩვენ ვიყენებთ კატებში. ეს ხო აკმაყოფილი რაც მთავარია. ოცოცხლა ისე. კი, მე მგონი რომ კიდე დიფანს ცოცხლებს. კაი. აბადროებით, კარგად. თავისთავად ცხოველთა სიყვარული იყო ჩემი მოტივატორი და ჩემს სხვა დანარჩენ საქმეებთან მიმართებაში. გარდა იმისა, რომ საფუძველი ჩაუყარეთ ცხოველთა სტერილიზაცია კასტრაციას, ჩემი თვალთახედვა შეიცვალა 2008 წელს ჯამურად ცხოველებთან მიმართებაში და რომ არა ის სტაჟირება განსაკუთრებით, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ესეთი აქტიური არ ყოფილიყავი დღეისათვის ცხოველთა დაცვაში და ამდენი მიღწევები არ მქონოდა მე თვითონაც და ჩემ მეგობრებსაც და თუნდაც ეს ქუჩის ძაღლების და კატების სტერილიზაციის პროექტი ესე მასშტაბული არ ყოფილიყო. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მინიმუმ რამდენიმე ისეთი ოპერაციის კეთება ვისწავლე გერმანიაშიც და ინგლისშიც, რომელიც დღეისათვის ბევრ ცხოველს სიცოცხლეს უნარჩუნებს. რომ არ ყოფილიყო ევროპა, ალბათ ჯერ კიდევ ძველ კომუნისტურ პერიოდში ვიქნებოდით, ძალიან ცირედი წინ გადადგმული ნაბიჯებით, თუნდაც იმიტომ, რომ როდესაც 2013 წელს აგრარულ უნივერსიტეტში დავიწყე მუშაობა, დავიწყეთ იმის იმპლემენტაცია, რაც ევროპის ფარგლებში ვნახე მე გერმანიაში სტაჟირებისასაც, ბრიტანეთში სტაჟირებისასაც, ეს ძირითადი სტაჟირებებია პორტუგალიაშიც იგივე, ის გამოცდილება გადმოვიტანე ჩვენ 2013 წელს უკვე აგრარულ უნივერსიტეტში და ამან საფუძველი ჩაუყარა კახაბენდუქიძის პროექტთან ერთად იმას, რომ საქართველოში ვეტერინარია განვითარებულიყო და მინიმუმ ადამიანებმა დავიწყეთ ანალიზების კეთება ცხოველებისთვის. თვალი შიგნითაც არ არის გაღიზიანებული. ანუ ისეთი პრობლემური არ არის? არა, არა, თვითონ თვალი პრობლემური არ არის, ზოგადად მალტეზების ჯიშისთვის დამახასიათებელი არის გამონადენი. ის, რასაც მე დღეს ვაკეთებ, თავისთავად მიყვარს, მაგრამ დამღლელი საქმეა ნამდვილად, იმიტომ რომ დღის ბოლომდე არ მთავრდება თუნდაც კომუნიკაცია მე პატრონებთან და ყოველას ყურადღება უნდა მიაქციო და არაფერი არ უნდა გამოგჩეს. საკმაოდ დამღლელია, მაგრამ მე ეს ვანიჭებს დიდ კომფორტს. გარდა იმისა, რომ რუტინულ საქმეს აკეთებ, აკეთებ პლუს სასიკეთოს ცხადია ცხოველებისთვის და შენთვის საინტერესოს რა, აი ეს რაც ნაპერწკლებს გიკეთებს მე თვალებში, რომ აი მე ეს შევძელი, ამანაც გამიმართლა პაციენტმა და შესაბამისად შედეგი დაიდო აი ესეთი 100%-იანი რა. საქართველოში ევროპიდან გამოტანა გამოცდილების არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ განვითარებას უწყობს ხელს. დღესაც კიდევ ძალიან ბევრი რაღაცა გვაქვს ჩვენ ევროპიდან გადმოსატანი და ჩვენი ევროპელი კოლეგებიდან სასწავლი, იმისთვის რომ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი შედეგები დავდოთ ჩვენ საქმიანობაში და ის, რასაც აქამდე ვთქვათ, ვერ ვახერხებდით, მომავალში განვახორციელოთ, იმიტომ რომ ძალიან მარტივია რაღაცა, შეიძლება დაინახო იქ იმ და გადმოიტანო და რამდენი ცხოველის სიცოცხლეს გადაარჩენ, უკვე მერე ამაზე იქნება დამოკიდებული რამდენად ხარისხიანად გადმოიტანა შენი ქაური ნანახი და იქაური გავლილი პრაქტიკა.